სამხედრო ტექნიკის პირველი გაჩერება ქალაქი ქუთაისი იყო, მოქალაქეებს საშუალება ჰქონდათ ამერიკული სამხედრო ტექნიკა დაეთვალიერებინა სამხედროები. ამბობენ, რომ მათ ჟურნალისტებთან საუბრის უფლება არ აქვთ, რადგან ისინი თვითონებში მონაწილეობისთვის ჩამოვიდნენ. საქართველოში ამერიკული ჯავშან ტრანსპორტიორები, სტრაიკერები საქართველოში შავი ზღვის გავლით შემოვიდნენ. სხვადასხვა ტექნიკა არის წარმოდგენილი, ამერიკული ტექნიკა. ესა ჩემი აზრით ძალიან დიდი მხარდაჭერის გამოხატა ჩვენი ქვეყნის მიმართ. მე მოხარული ვარ, რომ ერთ-ერთი ის ლოკაციის ადგილი უბრალოდ სადაც შეჭერდნენ, ეს არის ქუთაისი. პოლიტიკურად ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ ეს არის კიდე ერთი ძალიან აფიო მესიჯი იმისაც, რომ ამერიკის თავრობა მხარს უჭერს საქართველოს და ზოგადად ეს ურთიერთობა არის ძალიან ისეთი გარმავებული. წარმოდგენილი არის რამოდენიმე სტრაიკერი, შეჯახტული ჰამერები თავისი ხარდაჭერი ელემენტის სულ შეადგენს 15 კოლონას. ამ კოლონო გამოიერა ქუთაისში, რომელიც მიემართება ვაზიანის მიმართულებით და იქ გაჩერდება და მიიღებს მონაწილეობას Nobel პარტნიორში 2017-ში. ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი შესაძლებლობა, რომ გავიაროთ წვრთნები ჩვენს მოკავშირე ქართულ არმიასთან ერთად. მოუთმენლად ველოდებით წვრთნების დაწყებას. გავნაგრძობთ ძლიერი ურთიერთობისა და უნიკალური კავშირის შენარჩუნებას, რომელიც ამ რეგიონში გვაქვს. არის მნიშვნელოვანი მხარდაჭერა ჩვენი ქვეყნისთვის, უფროსი ძალა და იმედი, თუნდაც პოლიტიკური თვალსაზრისით და ვფიქრობ, რომ კარგი იქნება, თუ კიდე უფრო მეტი იქნება ეს მხარდაჭერა და უფრო სერიოზული ფარგლებში. დღევანდელ ფონზე ნამდვილად აუცილებელია, რომ მხარდაჭერა იყოს. მე იმიტომ მოვედი, რომ ჩემ ქვეყანას და დაუჭირო მხარი და გამთლიანდეს ჩვენი ქვეყანა და დავიბრუნოთ ჩვენი ტერიტორიები. ტექნიკა მომეწონა, რა თქმა უნდა.